საღამო მშვიდობის, მოკლედ დღეს დავდე ახალი ვიდეო, ქემრი, თუ არ გინახავთ ნახეთ. და რაც იმას ნიშნავს, რომ წინა ვიდეოდან უკვე ორი ადამიანი უნდა შეირჩეს, ვისაც ჩვენი სოკარის ტალონები შეხვდება. და მოდი ეხა ერთად შევარჩიოთ. ესე იგი, ჩინური მანქანის ვიდეოდან უნდა შეირჩეს ორი ადამიანი და 70 ლიტრი პრემიუმი გვაქვს ჯამში. სამი ოციანი, ერთი ათიანი და ნუ გავანაწილებთ ამას ორად. ვაკოპირებთ ბმულს. ჩავსვამთ და ვნახავთ. 221 კომენტარი, კი ბატონო. ასლა 28 33. წარმატებები, ესეთი კომენტარია. მოკლედ ასლა 28 33-ს შეხვდა 40 ლიტრი პრემიუმი და ეხა უკვე მეორე ადამიანი, ვინც 30 ლიტრ პრემიუმს წაიღებს. აბა ვნახოთ ვინ არის. ტაგასა -B1X. კაი მანქანა მართლა. ძალიან სასიამოვნო, ორი ადამიანი უკვე წინა ვიდეოდან შეირჩა და რაც მთავარია, რაც ყველაზე მთავარია, თხოვნაა, რომ მომწეროთ თქვენი საკონტაქტო, ან ჩემი Instagram-ის ბმულია, ან იქ გამომეხმაუროთ, ან კომენტარში მე შეგეხმიანებით და აუცილებლად მომწერეთ თქვენი საკონტაქტო, რადგან პირველი ვიდეოს გამარჯვებული ნუკრი არ გამოგვეხმაურა, მიუხედავად იმისა, რომ ნახა კომენტარები ჩემიც და დამიგულა კიდევაც, ნუ საკონტაქტო არ მოუწერია და ამიტომ ეს ერთი კვირაც დაველოდები და ნუ თუ არ გამოჩნდება, შემდეგ უკვე ახლიდან გავაჩუქებთ იმ ვიდეოს ტალონებს. მოკლედ ასეა, გელოდებით ორ იღბლიანს. გამოგიგზავნით სასუპერ მისამართზე ბენზინს. ახალი ვიდეო კი ნახეთ TRD Camry. შეაფასეთ, დაწერეთ რაიმე კომენტარი და გამოიწიეთ არხი. შემდეგ ვიდეოში კი Camry-ს ვიდეოდან ავარჩევთ ორ ადამიანს. მე რა, კომპიუტერი არჩევს. ძალიან დიდი მადლობა დროებით.